ჩემი ფლოსნები არ შეიმჩნიო. მოდი დედიკო. აბა მიდი. წამოდი. ადა. ადა. მეგობრებო, ეხა მოვედი ქალაქში ვიყავი. ადას ვუყიდე ეს კაბა 5 ლარად. ადა, ადა. მუხა რატო დევს ის ვაზა მან? ბიჭო, წამლები და რაღაცები აიღო მუხა. მაინცდამაინც ის რატო დადე? წამალი გიდევს მან ციტრამონი. თამ-თამ რო შემაგიტანე. ყოჩაღ დედი. ადა, მოდი დედა წამო. წავედით ადა. წავედით. ადა. დედი, წამო, წავედით. კარგად დე, წამო. წამო. ეს ზორტები, მაგრამ ამას გავუკეთებ. აგოგო, წაიქცა. უღურეთ, უღურეთ. ადექი დე. ეს მაწონია მეგობრებო, გავაკეთე ჯერ არ არის მზად. ადე. მეგობრებო, მოვედი. ესე იგი, მე და თამთა ვიყავით ქალაქში, გითხარით ვაპირებთ წასვლას მეთქი. მოვწიო აქეთ. ხო და რაზე ვიყავით? ხელფასი ავიღე მუკიტოსი. გოდეს ბაღი ეწყება თურმე სექტემბერში. მე არ მინდა ადეიკო. რატო დედა? იმიტომ რომ არ მედივარ. არასდროს არ გითვლია არ მინდაო ბაღი. ადა გაჩვენეთ. ხო და ესე იგი ბაღისთვის მჭირდებოდა. არ მინდა, აქ როგორ მოვიდე? თამთა წაგიყვანს და მოგიყვანს ე. ზოგჯერ მეც წაგიყვან დედი. დედიკო. ხო დედიკო. იქ რო სათამაშოები არ არის? დედიკო დახატავ ამებს წაიღებ. ფანქრებს გეგა არ წამომხვეს? გეგა. მაშინ ამით წავალ. არა. მუხა ჯანმრთელობის ცნობა არ ვიცი რა მგონი ჭირდება და საიდან მოვიტანოთ? მგონი იქიდან ეკუთვნის. ლიაში რომ ყავს ესენი ჩაწერილი. და აცრები და ისინი სადაც უკეთდებოდა იქიდანო. გოდე ხელი გაწიე დედიკო კამერას ეფარება დე. მოკლედ მეგობრებო, ეს ვუყიდე გოდეს, ბოტასები აქვს. დედიკო, ამით არ წავიდე, რომელიც ჯერ არც გახეული, არც არაფერი არ არის დედიკო, მერე გარეცქი. კი, აცვია ხოლმე, მაგრამ რა გავრეცხო დედიკო, ახალია. დედიკო. მერე რო წავალ აი, ერთ წამს ჩამაცა, დამაცა დედი. ეს ვუყიდე მეგობრებო, ახალი მაღაზია გაიხსნაო ტანსაცმელების მუხრანი რომ მოვიდა დღეს მითხრა რომ შეიარეო მანდ და ისო რა ქვია, ტანსაცმელები კიდევ არ დაუბარებია, მაგრამ შეიარეო და ფასები ნახეო როგორ მოგეწონებაო და ეს გარეთ ბაზარში 45 ლარად ვნახე აქეთობისას მერე. ზუსტად ესეთი ვუყიდეთ ჩვენ გოდეს, ხო გახსოვს მუხა რო ეცვა თეთრი ფერი. კი, კარგა ხანს ქონდა, გამძლეა რა თქმა უნდა და სხვათა შორის გოდე გეგასთვის მაქვს შენახული. ეს ვუყიდე 30 ლარად. კარგი ფასი იყო, მაგიტომ მომეწონა და ავიღე უცებ. არც დავფიქრებულ ვარ, არც არაფერი ზომა 31 ვუყიდე, 32 მოვატანინე, მაგრამ სე მიჩქა ბიჭო, მომეცი. გამოაგდე. მოვკლავ ამ კაცს. მუხრანის. კიდე რა აიღე? მაჩენე აბა. კაი, ის გაბწქნილია. ესე იგი. ხო, ეს გითხარით 30, აქ დავდოთ. არ გამიტეხო დედიკო, სხვისი ნაჩუქარია. ესენი თამთამ იყიდა გოდესთვის და გეგასთვის მომცა თითო-თითო. ერთი გოდეს ჩავაზომე აი ეს ფეხსაცმელი და მაშინ აგერ მიდევს გადმოსაბრუნებელი მაქვს. დედიკო, იცი რას ხატავ? დღეს მეგობრებო დამეჩაგრა გეგა. მაგრამ მუხრანი ხვალ მაინც მიდის და მოუტანს მერე ერთ ორ მაიკას მაინც უყიდი, იმიტომ რომ ეხა გეგასთვის მაინც არ მეჩქარება იმდენად და მეც ამდენი არ მქონდა რა თქმა უნდა. პატარა ხელები. რაც, ანუ აუცილებლად მჭირდებოდა გოდესთვის, რომ მეყიდა ბაღში რო გავუშვა. ახლა გამიშვებ? მაშინ დედიკო. მოკლედ გაჩვენებთ ეხლა კიდევ. აი. ეს შარვალი. ძალიან ახალი იყო, ეხა მოვაძრე ის, ცოტა დამეჭმუჭნა იმაში, რომ მედო ისე. ეს რაღაცა რეზინკა ცოტა მოჭერილი ჩანს, მაგრამ მგონი რომ მომიწევს გარღვევა ამის და გამოღება, არ ვიცი, ვნახოთ. ეს შარვალი ვუყიდე 35 ლარად. 6 წელზე. 6 წლის ბავშვისთვის. აი ეგ რა წერია. 6 წელზე. ესეც გოდეს. ეს მაიკე ვუყიდა, მაიკა. ვუყიდე 5 ლარად. 5 წლის აწერია და ზუსტად ეხა რო აცვია, ის ზომებია. არ მიყვარს დიდები 1000 ჯერ მithქვია, სულ გეუბნებით. ტრაკს რო უფარავს, ანუ ოდნავ ტრაკზე არის დედიკო, ახლა მე ხედის მამიკა. ყველას თავისი გემოვნება აქვს, მაგრამ მე არ მიყვარს. კი. ესეც 5 ლარად ვუყიდე. ესეც 5 წლის არის, აგერ აწერია, 5 წლის ბავშვისთვის. ის ორი იყო 5 ლარიანები. ეხლა იქ მაღაზიაში ვიყიდე. სად გაგეხლართ გოგო ხელი? აი ნახეთ იქ. 10 ლარი აწერია. აი. ესეც 5 წლის ბავშვისთვის არის. 4-5 წელი აწერია. ზუსტად ზომა ექნება. მომავალ წელს მაგალითად რო დასჭირდეს, აგერ საფრანგეთიდანაც რო გამოუგზავნეს, ისინიც მაქვს, ცოტა დიდები რო არის. ასე რომ მაგიტომ ვყიდულობ ზუსტად ზომას მე. აი ესეც 10 ლარიანი. დედიკო, დედიკო. ძალიან კარგია ესე. დედიკო, ასეთ საქანელაზე წამი. ესე იგი მეგობრებო, ხო დედი. ასეთზე წამიყვან. და ადეს ეს 5 ლარად უყიდეს. ამაზე წამიყვან. კი, რო იქნება და თამთამ უყიდა კიდევ. აი ეს ფლომასტერები, რომელიც გაგილიჯა უცებ, გოდემ და ხატვა დაიწყო, რაც არ მინდოდა ჯერ. დედიკო, მე გაესმა, მაგრამ უნდა გაცუქო. კარგი, არა უშავს, იმიტომ რომ თამთას დედასთან ავიღებ კიდე თუ დამჭირდება, რა თქმა უნდა, კი ვიცი რომ დამჭირდება. იმას აქვს და პატარა ბარბიები. არაფერი არ. მუხა, შენი ჩიპები უჭირავს ბიჭო. და ის კიკინები ვუყიდე ადას, 50-იანები ყოფილა ესენი პატარა ზომები და დედიკო ორი ცალი. რა მაკარია. მოკლედ ეს. დედიკო, ამ ნასკებით არ წავიდე? მეტი არაფერი არ მიყიდია. 85 ლარი დავახარჯე იმას გოდეს. ხო და რისი თქმა მინდოდა. იქ მაღაზიაში 50 ლარიან შენაძენზე არის 10 ლარიანი ვაუჩერი. მეგობრებო, კრემი და რამე არ მისვია, მაგრამ მაინც აი ნახეთ რო ფლიანი ვარ. ეგ არის რომ მდის სოფლი. ხო და მომცეს 10 ლარიანი ვაუჩერი, ნახეთ როგორია. ეს არის ჯიმი ბრენდი მაღაზია, ეგეთი. 85 ლარი რო დავხარჯე, 100 რო დამეხარჯა, ალბათ 20 ლარიან ვაუჩერს მომცემდნენ. იქ მომეწონა ბავშვის ჩანთა ბაღისთვის, ხო დედი? მასწავლებელს წერილები უნდა ვაცვენო. კაი, ბაღისთვის მომეწონა ჩანთა და იმას ვიზამ, ხო რა ქვია. ვიყიდი მეთქი, მაგრამ 25 ლარიო და 25 ლარი ძალიან მეძვი რა, რა თქმა უნდა. ვერ მივცემდი 25 ლარს, ხო და რომ მითხრეს, რომ 10 ლარიანი ვაუჩერიო, ისე გამეხარდა, რომ ხვალ გავგზავნი მუხრანის იმ ჩანთას, რომელიც მე მომეწონა. ბოტასებთანაც მიდის და ისედაც მომეწონა რა, ლურჯი ფერია, არაფერი ისეთი სპაიდერმენი რო ახატია. ხვალ მოგიტანს დედიკო. დღეს არ მომცეს, იმიტომ რომ დღეს არაო, ანუ ხვალ უნდა მოხვიდეო და რა ვიცი, ეგრე იყო. დედიკო, მასწავლებელი 15 ლარს მივცემ, 10 ლარი იქიდან დამეფითება და ავიღებ. დედიკო. ეს იყო მეგობრებო სულ ჩემი დედიკო, მასწავლებელთან მასენ წავა.